1919 წლის 27 სექტემბერს სოხუმი დაეცა აფხაზი სეპარატისტების შენაერთებმა და რუსეთის არმიის დანაყოფებმა. მძიმე ჯავშან ტექნიკით, მძიმე არტილერიის და სამხედრო ავიაციის მხარდაჭერით სოხუმი დაიკავეს და ასე დასრულდა ომი, რომელიც 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა. დღეს არ მინდა ომის დეტალები მოგიყვეთ, დღეს მინდა ორი ადამიანური ისტორია მოუყვე და ეს არის დაპირისპირების მიუხედავად გაღებული დახმარების, დანდობის და გადარჩენის ისტორია. აი ეს კადრები, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, ძალიან კარგად არის ჩვენთვის ცნობილი, ყველას კარგად გვახსოვს აი ეს ვიდეო. ამ კადრებში აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე ჟიული შარტავა და მთავრობის წევრები დგანან, მათ შორის გურამ გაბისკირია, რაულ ეშბა, ვახტანგ გეგელაშვილი, მამია ალასანია, ირაკლი ალასანიას მამა, ალექსანდრე ბერულავა და სხვები. ეს 27 სექტემბერია და აქ 27 ადამიანი დგას კადრში. ეს კადრები წდება იქ, როცა მათ მანქანაში ჩასვავენ და დასახვედრად წაიყვანენ. გზაზე მოვლენა ასე ვითარდება. გუდაუთისკენ მიმავალ კოლონას გზაზე აფხაზური დაჯგუფება გადაუდგა და ითხოვეს დაკავებულების მანქანებიდან გადმოყვანა. ყველანი გადმოყავთ და ერთ-ერთი აფხაზი მათ სათითაოდ ამოწმებს და კითხულობს, ვინ არიან. ერთ-ერთმა უპასუხა, რომ ის იური გავაა. აფხაზმა მას სახეში იარაღი ჩაარტყა და წააქცია. სხვებს უთხრა, რომ ეს მისთვის დაეტოვებინათ, რათა თვითონ გაუსწორდებოდა და ბრძანა, რომ დანარჩენები დასახვედრად წაეყვანათ. აი თქვენ კადრში ხედავთ იმ 27 ადამიანიდან დახვრეტას გადარჩენილ იური გავას, რომელიც ახლა რუსეთში ცხოვრობს. ის ჟურნალისტი იყო და მაშინ რუსულენოვანი გაზეთის რედაქტორი გახლდათ. მოკლედ, აფხაზი, რომელმაც მას იარაღი სახეში ჩაარტყა და თქვა, რომ პირადად გაუსწორდებოდა, ერთდროს თურმე გავა სამსახურში ინსპექტორად მუშაობდა და გავასგან კარგი და ღირსეული უფროსობა ახსოვდა. ამიტომ ეს სიკეთე სიცოცხლის შენარჩუნებით გადაუხადა. ავტობუსიდან ყველანი გადმოშვეს. სრაბოდიკამი მანქანა მოვიდა, რომელშიც შინაგან საქმეთა სამინისტროს და სუკის თანამშრომლები იყვნენ, მათ შორის ჩემი ერთ-ერთი ინსტრუქტორიც. გუდაუთის უშიშროების კომიტეტში წამიყვანეს, სადაც ორნახევარი თვე დავყავი. მოკლედ, როგორც აღმოჩნდა, აფხაზმა მას სიცოცხლე შეუნარჩუნა და როდესაც მან დანარჩენ აფხაზებს უთხრა, რომ თვითონ გაუსწორდებოდა, მას აღმოჩნდა საბოლოო დასრულდა ეს ისტორია ისე, რომ მას სიცოცხლე შეუნარჩუნა და ამით მას მადლობა გადაუხადა იმ უფროსობისთვის, რომელიც მას ახსოვდა. მეორე ისტორია უშუალოდ ჟიული შარტავას უკავშირდება. 1994 წელს პატრიარქის სახელზე აფხაზეთიდან საიდუმლო წერილი მოვიდა. წერილის ავტორი აფხაზი გლეხი იყო. წერილში ეწერა, რომ 27 სექტემბერს ტყიდან შეშა მოჰქონდა და დაინახა ხიდის ქვეშ ადამიანებს ხვრეტნენ. ერთ-ერთს თხოვდნენ დაიჩოქეო და კატეგორიულად არ იჩოქებოდა. რამდენჯერმე ესროლეს, ისევ თხოვდნენ, მაგრამ არაფრით არ დაიჩოქა. ძალიან გამაკვირვა მისმა საქციელმა, წერს აი ამ საიდუმლო წერილის ავტორი. უცნაური სახელი ერქვაო, რომ არ დამვიწყნოდაო, ასანთს წავუკიდეო და ასანთის ზღერის ნამწავით კოლობზე დავწერე სახელი ჟიულიო. მოკლედ, როგორც აღმოჩნდა, წელიწადზე მეტხანს ინახავდა ეს აფხაზი გლეხი ამ საიდუმლოს და ამ წერილს. და როცა მეტნაკლებად ვითარება დამშვიდა, მხოლოდ მაშინ გადაწყვიტა ამ წერილის პატრიარქის სახელზე გამოგზავნა, სადაც წერს, რომ მინდოდა ნამდვილი გმირის ისტორია მომეწერა თქვენთვისო, რომ გცოდნოდათო ეს ნამდვილი გმირობის ისტორია. სწორედ ეს წერილი გახდა მოგვიანებით საფუძველი იმისა, რომ აფხაზეთში ჟიულის შარტავას ის ადგილი ეპოვათ, სადაც ის დაკრძალული იყო. მოკლედ, ეს არის ორი მაგალითი იმისა, რომ კონფლიქტის ორივე მხარეს დგანან ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ერთმანეთს სიცოცხლე შეუნარჩუნონ. მოწინააღმდეგის გმირობის ისტორია ამცნონ საზოგადოებას და ალბათ ეს ქმნის იმედს, რომ ამ ადამიანების შთამომავლები გვერდიგვერდ სახლებში ისევ აუცილებლად იცხოვრებენ. და ბოლოს მინდა განახოთ ერთი ფოტო. ეს არის ფოტო, სადაც აფხაზეთის მთავრობის დახვრეტილი წევრებია აღბეშტილი. ეს ფოტო სოხუმის მერის გურამ გაბისკირიას შვილმა ერთ-ერთ გამოფენაზე სრულიად შემთხვევით აღმოაჩინა. მინდა შეგახსენოთ, რომ ეს ის გურამ გაბისკირია, რომელმაც მაშინ, როცა სოხუმის მთავარ მოედანზე უბრძანეს დაიჩოქეო, უპასუხა, რომ არასოდეს სანამ ცოცხალი ვარ. ამ მოვლენებიდან ზუსტად 27 წელი გავა
27 სექტემბერს. აი ესეთი იყო ის ორი დიდი ისტორია ალბათ აი ამ უდიდესი ტრაგედიისა, რომელიც ჩვენი თანამედროვეობის ერთ-ერთი ძალიან ისეთი ტრაგიკული ფურცელია და აუცილებლად მაყურებელს მინდა შეგითხრათ, რომ დღეს იმედის დღე გთავაზობთ ჟიული შარტავას მეუღლის, ლია შარტავას ექსკლუზიურ და ძალიან საინტერესო ინტერვიუს, ასე რომ აუცილებლად უნდა დაელოდოთ იმედის დღეს.